პლეი-ოფში ჩემპიონთა ლიგის ფინალის ლოგოს პრეზენტაცია გაიმართა. ლოგოზე ჩემპიონთა თასის სტადიონ ოლიმპიისკის ფონზეა გამოსახული. ლოგო უკრაინის დროშის ფერებშია გადაწყვეტილი. ლოგოს პრეზენტაცია კიევის მერის ვიტალი კლიჩკოს და უკრაინის ნაკრების მთავარი მწვრთნელის ანდრეი შევჩენკოს მონაწილეობით გაიმართა. ლიგის ფინალი კი 26 მაისს ჩატარდება. ფინალში გასვლის შანსს ამ დრომდე ინარჩუნებს უკრაინული კლუბიც. დონეცკის შახტარი მერვედ ფინალში იტალიურ რომას დაუპირისპირდება. დიდ ფინალამდე ორი დღით ადრე კი ოლიმპიისკი ქალთა ჩემპიონთა ლიგის ფინალსაც უმასპინძლებს. Ich schaue dir